ჭიათურა როგორც უძველესი ინდუსტრიული მემკვიდრეობის ქალაქი საქართველოს 10 ისტორიულ ქალაქთა შორის დასახელდა. მღვიმევის დედათა მონასტერი, ჭიათურის აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო თეატრი, ჭიათურის კულტურის ცენტრი და საბაგირო გზების ქსელი კი უცხოელი ექსპერტების მიერ საქართველოს კულტურულ და ისტორიულ ძეგლებად იქნა შეფასებული. Ჭიათურის, ისევე როგორც საქართველოს სხვა დანარჩენი ცხრა ქალაქის ისტორიული და კულტურული მემკვიდრეობის შესწავლა კიევის ინიციატივის რეგიონალური პროგრამის ფარგლებში მოხდა. Პილოტური პროექტი კულტურული მემკვიდრეობის რეაბილიტაცია ისტორიულ ქალაქებში ევროსაბჭოს ინიციატივითა და მხარდაჭერით ქალაქ კიევის ევროპარლამენტართა ჯგუფის მიერ 2010 წლიდან ხორციელდება. პროექტის ფარგლებში 10 საპილოტე ქალაქი, მათ შორის ჭიათურა შეირჩა და ყველა ქალაქის კულტურული და ისტორიული მემკვიდრეობის შესწავლა მოხდა. Პირველი ვიზიტი აიამ სააგენტოს თანამშრომლების შედგა შარშან ჭიათურაში. Თორსტები ეს იყო გაზაფხულზე, ჩამოვიდა ორი სპეციალისტი, რომლებმაც საფუძვლიანად შეისწავლეს ქალაქის ისტორია, ქალაქის ისტორიული შენობა, ნაგებობები და ქალაქის ესეთი კულტურული და სულიერი ცენტრები. თავიდანვე ეს იგი შეჩერდა ყურადღება 4 ობიექტზე, რომლებიც მართლა გენეტიკურათაც და ისტორიულათაც ასოცირდება ჭიათურის ისტორიასთან და წარმოადგენენ ჭიათურაში, ჭიათურის სინამდვილეში კულტურულ მემკვიდრეობას და სულიერ მემკვიდრეობას. ისინი ჩაითვალა ყურადღების ღირსსა და როგორც ისტორიულ ქსოვილად და ნაწილად ქალაქ ჭიათურის და წარდგენილი იქნა პირველ შეხვედრაზე, რომელიც თბილისში შედგა, ჭიათურის ისტორია, მოკლე აღწერილობა ჭიათურის არქიტექტურის და ამ შენობების პრეზენტაციას ზე ჭიათურა წარადგინა ერთ-ერთმა თანამშრომელმა, რომელმაც აქ იმუშავა 2-3 დღე და მე, თქვენმა მონამორჩილმა, და ამ შეხვედრას ხელმძღვანელობდა ინგლისიდან მოწვეული სპეციალისტი, ექსპერტი, ურბანისტი და არქიტექტორი. ამის შემდეგ კიდევ ორი შეხვედრა შედგა შარშან, გორში და თბილისში და ამ შეხვედრაზე ფაქტიურად მივედით ესეთ ფორმატამდე, რომ ჭიათურაში არსებულმა მუშა ჯგუფმა, რომელშიც შედიან ბატონი ილო ჩიქვილაძე, ბატონი დავით ბრეგვაძე, მე და ქალბატონი ლალი ვაშაძე, წარმოადგინეთ, ესე იგი ამ ისტორიული სინამდვილის ქალაქის ცენტრის ამ შენობების ყველაფრის რუკები და ტექსტური ნაწილი. ისტორიულ კულტურულ ძეგლად დასახელებული მღვიმევის დედათა მონასტერი 11-13 საუკუნით თარიღდება. ჭიათურის აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო თეატრი და საბაგირო გზების ქსელი 20 საუკუნის პირველ ნახევარს, ხოლო ჭიათურის კულტურის ცენტრი 20 საუკუნის მეორე ნახევარს მიეკუთვნება. Იყო ჩამოსული სპეციალური ჯგუფი, რომელმაც მიმოიხილა ქალაქის ტერიტორიაზე არსებული შენობები, განაშენიანება, ვთქვათ, ესე იგი როგორი იყო, დაათვალიერეს ქალაქი და ნახეს ეს შენობები და ვთქვათ, მხატვრული ღირებულებებიდან გამომდინარე შეირჩა აი ეს ობიექტები და მერე უკვე წავიდა უკვე პროექტის, რაც პროექტის ფორმატი ითვალისწინებდა, იმის მიხედვით ვთქვათ უკვე რუკების, საბაზო რუკების დამუშავება და აქედან გამომდინარე ქალაქში არსებული აი ეს ობიექტები, რომლებიც თქვენ ჩამოთვალეთ, ფაქტიურად არის ისეთი მხატვრული ღირებულების, რომ გადაწყდა ის ზონა, როცა უკვე შედგა ქალაქის ტერიტორიაზე არის სპეციალური კაცრი დაცვის ზონა, სადაც მოხვედრილია ეს შენობები და ნუ ისევ და ისევ მხატვრული ღირებულებიდან, სიძველიდან გამომდინარე მოხდა ეს შენობების სიაში. ჭიათურიდან პროექტში აქტიურად არის ჩართული 6-კაციანი მუშა ჯგუფი. ჩვენი ქალაქი თქო მოიხსენებათ, რომ არ აქვს თქო ისეთი ისტორიული დიდი მნიშვნელობის ქალაქი, მაგრამ იმ კუთხით, რომ სამრეწველო ქალაქი იყო ყოფილი საბჭოთა კავშირის სივრცეში, ერთ-ერთი ძლიერი სამრეწველო ქალაქი, ამ კუთხით და ჩვენი დიდი ინიციატივით დაშრომით მოხდით ამ პილოტურ პროგრამაში. ეს იმდენად მნიშვნელოვანია, რომ იმ პერიოდისათვის,
დაარსდა ჩვენი ჩვენი ქალაქი მოიხსენება 1930 წლის არის და საბჭოთა კავშირის პერიოდში როცა აშენდა მნიშვნელოვანი ობიექტები რომელიც დღეს ჭიათურის სახეს წარმოადგენს მაგალითად თეატრი და კულტურის სასახლე საბაგირო გზები იცით რომ ეს საბაგირო გზები ჩვენი ქალაქის სავიზიტო ბარათია მოხვდებიან აი ამ პროგრამაში და მოხვდებიან და მნიშვნელოვანი რომ ამ პროგრამის შესაბამისად როცა დამთავრდება ეს მეორე ეტაპი გასავლელი მოქმედი წინ მოხდება ევრო ამ კავშირის ამ საბჭოს მიერ და ფინანსებით ამ კივის პროგრამიდან გამომდინარე მათი რეაბილიტაცია და გამოიყოფა შესაბამის თანხები შენობა ნაგებობის წესრიგში მოსაყვანად. გარდა ამის ამას რა მნიშვნელობა კიდე რომ ამ სარი პირველი ეტაპი იმისა რომ იცით რომ ჩვენ ქალაქს მომავალში სიფსიტი დაგეგმარებით და განაშენიანების გენერალური გეგმა არ აქვს და ამაზე მუშაობას იწყებს ის ჯგუფი და არქიტექტორთა ჯგუფი. ეს არის პირველი ეტაპი ეს პილოტური პროგრამა იმ დიდი საქმის დასაწყისისა რომელიცაც გენერალური გეგმის შექმნა ჰქვია და იმაშიც ალბათ მე თანადაფინანსებით მივიღეთ მონაწილეობას რაც აუცილებელია იმიტომ რომ როცა ქვეყანაში ფორმაცია იცვლება იცვლება სივრცის დაგეგმარებას და არქიტექტურულ მხარეს პროექტის პარტნიორები არიან საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო და საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო. პროექტის მიზანია საქართველოს კულტურული და ისტორიული მემკვიდრეობის რეაბილიტაცია, ასევე საქართველოს ურბანული მემკვიდრეობის მდიდარი და მრავალფეროვანი რესურსების წარმოჩენა საერთაშორისო დონეზე. ყველაფერი ის გასაკეთებელი, რაცა ჭიათურაში და უშოთ იმ ათქალაქში, რაცა საქართველოში დადგენილი იქნება. მათზე იქნება ტექსტური ნაწილის, მათზე იქნება რუკებიც და ეს უკვე გადაგზანილი იქნება ევროკავშირის ოფისში, განთავსდება ეს ევროკავშირის საიტზე, გამოიცემა ამის შესახებ ბროშურა, რასაც მოყვება უკვე ამ ყველაფრის ისტორიულ კულტურულ მემკვიდრეობათა აღიარება და ჩვენ ერთად ალბათ ხელისუფალმა საქართველოს და ჭიათურის და ევროსაბჭოს ექსპერტებმა ერთად უნდა დავიძიოთ დონორები, რათა მოხდეს ამ მემკვიდრეობის რეაბილიტაცია. პროექტით დაინტერესებულია და აქტიურად არის ჩართული ჭიათურის მუნიციპალიტეტი. პილოტური პროექტი კულტურული მემკვიდრეობის რეაბილიტაცია ისტორიულ ქალაქებში სამწლიანია და 2012 წელს დასრულდება. სოფლის დახმარების პროგრამის ფარგლებში კიდევ ერთი ახალი ინიციატივის განხორციელება დაიწყო. საგაზაფხულო სამუშაოებისთვის სოფელში მცხოვრები ყველა ოჯახი 30 ლარიან ვაუჩერს მიიღებს. ვაუჩერის დარიგება ჭიათურაში დღეიდან დაიწყება. მთავრობის ახალი ინიციატივის მნიშვნელობაზე და ვაუჩერის გადაცემის პროცესებზე ისაუბრა ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელმა გოგი ჭიკვილაძემ სოფლის რწმუნებულებთან გამართულ შეხვედრაზე. ესე სასრაბო წესით და ეს ვაუჩერებთან დაკავშირებით უნდა მოხდეს ამის დარიგება. რო არ მოხდეს აი წინა წელთან დაკავშირებით აი სასურსათო ვაუჩერების და დელთან დაკავშირებით ვაუჩერები რო ქონდა ჩვენ ისეთი გაუგებრობები ესენი უნდა დავარიგოთ რაც გვექნება კი გიკითხავთ თქვენ და დღეს მოიცმეთ რაღაც ესე ვინც გამოგჩება ჩვენ დამატებითია უნდა დავაკეთოთ აუცილებლად და დროულად უნდა მოხდეს ამის გადაცემა ის დაახლოებით 13 წუთში მე უკვე გადაცემული უნდა მოხდეს ეს ის ამიტომ მოიხმარეთ ახლა აქტივისტები თქვენ ვინც ხართ თქვენი აქტივი ვინც იქნება დიდა ისეთი ხალხი რომ დროულად მოხდეს ამის დარიგება და არ გამოგჩეს ვინმე ესე ვაუჩერის გარეშე არ დაქცეს ვინმე ვაუჩერის გამოყენება მის მფლობელს მიწის სასოფლო სამეურნეო სამუშაოებისთვის ან სასუქის შესაძენად შეეძლება. სასუქის ვაუჩერით შეძენა შესაძლებელი იქნება სავაჭრო ობიექტებში, რომლებიც პროგრამისთვის დარეგისტრირებულია სოფლის მეურნეობის სამინისტროში. პირველ ეტაპზე ჭიათურაში ვაუჩერს სულ 19,248 ოჯახი მიიღებს. არ გამორიცხავენ დამატებითი სიების შექმნის აუცილებლობასაც. ეს ხდება სოფლა და ქალაქად მოსახლეობაზე გადასაცემი ვაუჩერებია, რომელიც მიზნად ისახავს სოფლად საგაზაფხულო სამუშაოების ხელშეწყობას. 30 ლარის ნომინალის ვაუჩერებია, გადაეცემა ყველა ოჯახს და ამით შეძლებს რომ აი მიწის მოხნის საფასური გადაიხადოს აი ამ ვაუჩერით. საწოვის ვაუჩერები ელექტროენერგიისა და სასურსათო ვაუჩერების ბაზის თანახმად დაიბეჭდა.
იმ შემთხვევაში თუ ვაუჩერის მფლობელი მას არ გამოიყენებს ან არ გააჩუქებს, საშუალება ექნება ის 2012 წლის 1 ივნისიდან 31 დეკემბრის ჩათვლით ლიბერტი ბანკის ფილიალებში გაანაღდოს. ხელისუფლების ამ ინიციატივას, რომელიც დაახლოებით 24 მილიონი ლარი დაჯდა, სოფლის რწმუნებულები დადებითად აფასებენ. მოსახლეობისთვის მაინც შეღავათია, ის 30 ლარი ცოტა ხომ მაინც წასდეს იმის მათ სამუშაოს და რა ვიცი, მნიშვნელოვანია მაინც რამდენადაც კაცს გაჭირვებს რომ დაეხმარები, მაინც მე ასე მესახება ბოლოს. ეს არის პირველი ეტაპი მოსული. არის გასასწორებელი რაღაცები, რომელი კომლებიც ახლა ვერ მოხვდნენ. იმის გამო, რა ქვია, ის იყო ელექტრომრიცხველების გამო და არ იყო დარეგისტრირებული, ზოგი დარეგისტრირდება ალბათ. ვისის არის მოსული, დაიწყება ხვალიდანვე ეს, რა ქვია, ვაუჩერები და მნიშვნელოვანია, სოფლის მაცხოვრებელი გლეხი ამას გამოიყენებს, მიესალმება ამას მოსახლეობა და როგორც ასეთი თავის სახნავ სათეს ნაწილობრივ მოაგვარებს თავის სახნავ სათესის პრობლემას. სოფლის მეურნეობის მინისტრის განცხადებით, ქვეყნის მასშტაბით 3400 სოფელში 800,000-მდე ვაუჩერი გაიცემა.